მოგესალმებით. დღევანდელი ჟურნალისტური გამოძიება სალომე ცეცხლაძემ მოამზადა. კვლევების შედეგად დადგინდა, რომ სასმელი წყალი, რომელიც სოფლების დიდ ნაწილს მიეწოდება, მიკრობიოლოგიურად დაბინძურებულია. სურსათის ეროვნულმა სააგენტომ წყალი შეამოწმა და დარღვევები აღმოაჩინა. მაგრამ დღეს ირკვევა, რომ ამის შესახებ არც მომხმარებელმა და არც მუნიციპალიტეტებმა, რომლებიც უნდა ზრუნავდნენ წყლის ხარისხზე, არაფერი იციან. სოფლად წყლის ხარისხის გაუმჯობესება არც ცენტრალური ხელისუფლების პრიორიტეტებში შედის. დაბინძურებული სასმელი წყალი კი მოსახლეობაში სხვადასხვა დაავადებებს იწვევს. სამტრედიის რაიონის სოფელ გომის საჯარო სკოლაში 150-ზე მეტი მოსწავლე სწავლობს. ბავშვები წყალს ეზოში დამონტაჟებული ორი ონკანიდან სვამენ. წყალი რამდენად შემოწმებული არის. Tot vargisiania s-a sumelat. Colis gardă, bavșubis gardă, mă s-a hlăubat cu tom, ce-mi spas. Analizis pasul hăbien la ime, gina, hal tot desme, an... Hlăd, țalim cu ei, are are de rame incidente, am muhtărat, dar rogor s-a sătia, că rămă guet hoam, avi și-am hlăubat. Arți copila e seti moment, ea, hlăd, rog, bimia vat cam tari o arame. Ăla ne-ai rog, mă, copilul a făcut, alitat. Წყლის ხარისხის შემოწმება სურსათის ეროვნული სააგენტოს ფუნქციაა. 2014 წლის ზაფხულში გომის საჯარო სკოლაში ამოწმა და დაადგინა, რომ წყალი საერთო კოლი ფორმებითა და ეშერიხია კოლით იგივე ნაწლავის ჩხირით არის დაბინძურებული. Მე რაც ინფორმაცია გამაცანით, მე ამის შესახებ, აი ინფორმაცია ჩემთვის, რა ვიცი ახლა როგორ გითხრათ, არავის არ მოუწოდებია, რომ აი თქვენი წყალი არის მაგალითად რაიმე დაბინძურებული და ან მიკრობებია შიგდა რაიმე. სოფელი ოფეთით სამტრედიაშია და ერთ-ერთ მაღალმთიან სოფლად ითვლება. სკოლაში 45 მოსწავლე სწავლობს. წყლის ონკანი აქაც ორია და ორივე ესოში. Maisis bolori ცხვებიყო მეორე სკოლის დირექტორმა შემეხმინა რომ ლალი დღეს აიღეს წყალი ძალიან ადრე მოთხრა არავინ არ ყოფილა მეთქენა ძალიან ადრე დილით იყვნენ და აიღეს წყალი და სხვა შეიძლება ღამის ყარაულმაც მოთხრა რომ იყვნენო ამის შემდეგ ველოდებოდი პასუხს და არ მომსულა პასუხი სოფელოპეთის საჯარო სკოლის წყლის ლაბორატორიულ სინჯებში საერთო კოლიფორმებთან და ნაწლავის ჩხირთან ერთად ფეკალური სტრეპტოკოკიც აღმოჩნდა სურსათის ეროვნულმა სააგენტომ წელს სამტრედიაში გარდა გომისა და ოფეთის საჯარო სკოლებისა წყლის ლაბორატორიული ანალიზი სოფელ გორმაღალას, საჯავახოს, გამოჩინებულის, ჭოგნარისა და ტოლების საჯარო სკოლებშიც ჩაატარა. აღმოჩნდა, რომ 7-ივე მათგანში წყალი მიკრობიოლოგიურად დაბინძურებულია. სოფლების წყალსადენებზე პასუხისმგებელი სამტრედიის მუნიციპალიტეტია, თუმცა ანალიზის პასუხების შესახებ მათაც ჩვენგან გაიგეს. როგორც თქვენ ჩამაყენეთ საქმის სკოლში, იქიდან გამომდინარე, სურსათის ეროვნულ სააგენტოს გაუწევია გარკვეულ მონიტორინგი ჩაუტარებია მაღალმთიან ზონაში წყლის სინჯები აუღია. შესაბამისად, ის სინჯების აღების თარიღებიც ივნისის დასაწყისშია დაფიქსირებული. Ჩვენ დავინიშნეთ ხელისუფლებაში მოვედით ივლისის შუა რიცხვებიდან და აღნიშნული ფაქტი დღეს დღემდე ჩვენთვის უცნობი იყო. სკოლაში წყლის სანიტარული და ჰიგიენური მდგომარეობით გასულ წელს გაეროს ბავშვთა ფონდიც დაინტერესდა და კვლევა ჩაატარა. კვლევის მიხედვით წყლის უვნებლობის მხრივ ქალაქთან შედარებით სოფლებში უფრო მძიმე მდგომარეობა აღმოჩნდა. And what we found is that the situation is very poor. რაც ჩვენ ნახეთ არის ის, რომ მდგომარეობა არასახარბიელოა. რა თქმა უნდა, ბავშვები წლის უმეტეს ნაწილს სკოლაში ატარებენ. ის, რომ მათ ხელი არ მიუწვდებათ შესაბამის წყალზე და სანიტარულ პირობებზე, ეს მათ ჯანმრთელობაზე აისახება. ამან შეიძლება გამოიწვიოს ისეთი დაავადებები, როგორიცაა დიარეა, ჭიები და ასე შემდეგ. ვითარება გაცილებით უარესი იყო სოფლად. სოფლად სკოლების 12%-ს გაუმჯობესებულ წყალზე ხელმისაწვდომობა არ აქვს. როცა ეს მაჩვენებელი ქალაქში მხოლოდ 4%-ია. საქართველოში წყალმომარაგების სისტემას სხვადასხვა ორგანიზაციები აკონტროლებენ. თბილისსა და რუსთავში Georgian Water and Power-ია. ხოლო დიდ ქალაქებსა და რეგიონულ ცენტრში სახელმწიფოს მიერ დაარსებული კომპანიები.
Infrastructurii Saministros Monacemebit, Samietas, Hutas, Octetotmeti, Soplidan, Mistakum de Barebashi, Holod Ati Procentia. Danarchenc Alsa Denebski, Adgiloprivi Municipalitetebi, Unda Patronoptes. Soplad Mozahleobis, Ormuzdaeks Procentze Metits Horobs, Matiti Dinazili, Ciremashtabian, Scalmumaragebi, Sisteme Psihenebs, Esenia, Chaburgilebi, Cebi, Scaruebi, Shemkrebi, Avsebi. საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად, ადგილობრივი თვითმმართველობა არის პასუხისმგებელი წყლის რესურსების მართვაზე და ადამიანის ჯანმრთელობისათვის უსაფრთხო გარემოს შექმნაზე. Ამ შემთხვევაში მართვაში უნდა ყავდეს ადგილობრივი თვითმმართველობას. Მიუხედავად ამისა, მაგალითად, სამტრედიის მუნიციპალიტეტში ჯერ ისიც ვერ გაურკვევიათ ზუსტად რომელ წყალმომარაგების სისტემებს ფლობენ. Face ხება და ნარჩენ ქსელებს ამის შესახებ ინტენსიურად მუშაობთ სამტრედიის მუნიციპალიტეტის გამგეობა რომ დავადგინოთ იმ ქსელის პარამეტრები რაც არ არის აღრიცხული არც წყალმომარაგების კომპანიის ბალანსზე და არც ჩვენი ადგილობრივი თვითმმართველობის ბალანსზე. Ცირემასშტაბიანი წყალმომარაგების სისტემების საკუთრებისა და ბალანსზე აყვანის საკითხი პრობლემაა გორის რაიონის ზოგ სოფელშიც. მანელა თაური ძნელებულია. Ამბობს რომ ასეთ დროს წყალმომარაგების სისტემის დაზიანების შემთხვევებში ძნელია გაიგო ვინაა პასუხისმგებელი პირი, რაც პრობლემის მოგვარებას ართულებს. Nu mi-a creva balanțe, mi-a si creva municipalități, mi-a si creva alte companii, alte companii, alte companii, alte companii, alte companii, alte companii, alte საქართველოში მცირე მასშტაბიანი წყალმომარაგების სისტემების მდგომარეობით საერთაშორისო ორგანიზაციებიც დაინტერესდნენ. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის და საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს შორის დადებული ხელშეკრულებით 2013 წელს მცირე წყალმომარაგების სისტემის სასმელი წყლის უსაფრთხოების კვლევა გამოქვეყნდა. კვლევაში დუშეთისა და მარნეულის მაგალითზე მცირე მასშტაბიანი წყალმომარაგების სისტემების მდგომარეობა შეისწავლეს. Proiectul სფარგლებში დადგინდა რომ სასმელი წყლის ის ნიმუშები იმ მომენტში ერთჯერადად რომელიც იყო აღებული დაბინძურებული იყო მიკრობიოლოგიური თვალსაზრისით და თითქმის ნიმუშების 70% იყო დაბინძურებული. Ყაზბეგის მუნიციპალიტეტის სოფელ სიონშიც სურსათის ეროვნულმა სააგენტო მიკრობიოლოგიური დაბინძურება არაერთხელ აღმოაჩინა. Ლაბორატორიული კვლევების მიხედვით წყალი მიკრობიოლოგიურად დაბინძურებული აღმოჩნდა 2013 და 2014 წლებშიც. წყალი მოდის 6 კილომეტრის დიდანა. Არის ქუჩებშიც არის ეს წყალი. ფონკანები არის და სახლებშიც აქვს ქეტანილი მოსახლეობა. Ხარისხით კარგი ხარისხიანი წყალი არის, ანალიზები ჩატარებული აქვს. ეს 40 წლის წინ გამოტანილი წყალი არის. სოფელ სიონში გენეცვალე წყალი ყოველთვის განუწყვეტლი 24 საათი უწყვეტლი გვაქვს. Ძალიან ხშირად აკონტროლებენ. ხო და ერთი დღე შეიძლება კონდეს რომ ცოტა მღრიე წყალი მოდიოდეს. ხო მე იწმინდება თანდათან. Სიონში მოსახლეობა ამბობს, რომ წყლის ანალიზები ტარდება, თუმცა ანალიზის შედეგები არავის უნახავს. Ამავე წყლით სარგებლობს სოფელ სიონის საჯარო სკოლაც, სადაც 100-მდე მოსწავლე სწავლობს. თვითონ ონკანს ახლა წყალს რო უშვეთ მოყვება. Შეიძლება იქ ჭიებიც იყოს, რაღაც მწერები მოყვება წყალს, არ არის გაწმენდილი. Აი ბიოლოგიური წმენდა წყლის არ მიმდინარეობს. Არ მხოლოდ მექანიკური დაწმენდა, ფილტრი არის დაყენებული აუზში და რო არ მოყვეს მსხვილი ქვიშა, აი ეს დონეზე იწმინდება წყალი მხოლოდ. 2014 წელს ყაზბეგის მუნიციპალიტეტის სოფლებში აღებული 7 წყლის ნიმუშიდან 5 შემთხვევაში სასმელ წყალში მიკრობიოლოგიური დაბინძურებები აღმოჩნდა. გამგეობაშიც რომელიც წყლის უსაფრთხოებაზე უნდა ზრუნავდეს, წყლის დაბინძურების შესახებ ჩვენგან გაიგეს. Ჩემი აზრით უნდა მომხდარიყო ამის შესახებ შეტყობინების გამოგზავნა და ჩვენ მივიღებით ალბათ შესაბამის ზომებს რომ აღმოგვეფხვრა ეს პრობლემა. ეს ანალიზების შედეგები არ უნახავს ვანის მუნიციპალიტეტის გამგებლის წარმომადგენელს სოფელ შუამთაშიც. შუამთაში ქედის უბანში 2014 წლის ივნისში აღებული ლაბორატორიული ანალიზების მიხედვით წყალი მიკრობიოლოგიურად დაბინძურებული იყო.
Ուրավուտ մի առամակ ինպորմացի է, շե իլվ այի գեզ դգայք է թես, մի առամքոն մի առամցետի ինպորմացի առամակ։ Հատ չէ դեգևի առաջությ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 ու Միղհետավատ իմիսարոմ Սուրսատի սերովնուլի սաագենտոց գլիս լաբորատորումը գլոյապս ատարեպս արձերտմա ադգիլոբրիվմը մացխորովելմը դա գամգելովիսց արոմատգենելմա արիցոդա հեգիոնշի չատարեպուլի գուլավեպիս Դումցա չյանի մոտխովնիս մի ուղեդավատ Սուրսատի զերովնուլի սաագենտոտան աղնիշնուլի ինպորմացիա վեր մոգածոտես։ Դավադը բատա կոնտրոլի զերովնուլ ծենտրշի ծղլիտ ադամիանեպի դայնպիցիրեպի սուստի ստատիստիկա արմոյի պովեպա։ Օպիցիալուրի մոնացեմ էպիտ, որիատաս տերտմեծելս էպիտապետքեպիս էկուսի շեմտխոյույդան, ոտխի սավարահուդոտ սասմլմած խալմակամույիցույադա աս ոտխմստը չույդմետի ադամիանի դաղավատտա։ Օրիատաս թորմեծելս շվիտի շեմտխոյույդան խոլո օրիատաս ծամեծելսկի խուտի շեմտխոյույդան որիս սավարահուդո միզեզի ծղալի իղո դա օրմուծտա եկսի ադամիանի տաղավատտա։ տաղավատը բուտա դիագնոզի սավարահուդո ինպեկցիուրից արմշոբիս դիարեա, հեպատիտի Ա դա շիկելոզի արիս։ Կոյգանաշի մաղալիա սավարահուդո ինպեկցիուրից արմշոբիս դիարեա էպիս ռաոդենուպած, ռիսի կամումց ոյից սխադասխո պակտորեպտան էրթատ շեզ լեպա ծղալից իխոս։ Բու արիքր անեշի ասոտխմուցի դա որեսի երթեուլի խովելցի ուրա ծամունելուզի թուշի գելուզի սամագիելու դարի սավարահուդ ինտեկցիոց առանշովիս դիարեպի ծխրամի դիատասի ոտիատասի սաշուալոտ, թումցա արնիշնասի լետալովիս ակեցիրետադի միզեսի ռոմելսից մեր ադգիլս է իմպոպեպա դիարեիտ մինդինարը դահավադեպեպի դարիս բավշվեպիս լետալովիս միզեսի խուտ ծվամդը ռոմելթա 88% կանուծ էուլի կախլավտ դապինձորևուլի սասմելի ծղել դա առադեկվատորի սանիտարոլի պիրովեպիտ, ամիտոն թելի ծալիսկ մեվա միմարդուլի արիս, ռոմ կավամ ջովեսոտ խելնիսածտոմովա, սասմել ծղալզը միս խարիսկսը դա ես արիս, իսետև է ադամիանիս ուպլեպա, մասքոնդ է սասմելի ծղալ Սավարահուդո ինպեկցիուրից արմշոբիս դիարեպիս մխրիվ սակրտոլոշից ովլցլի ուրատ ատսոբիտ բաղշի ավաց դեպա։ Որիատաս թերտմեծելս դիարեպիս մտխլիանի ռաոդենոբիս 76% բաղշվեպս է մոտիոտա։ Օրիատաս թորմեծելս ռաոդենոբա 74% ամդե կայիսարդա, խոլո օրիատաս ծամեծելս սավարահուդո ինպեկցիուրից արմշոբիս դիարեա 18-ատաս սամաս բաշս կոնդա, հած մտլիանի ռաոդենոբիս 72%-ը։ Սրիս միկրոբիոլոգի ուր դապինձուրեպաս ու մետեսատ ծխալմոմարագեպիս գավումարդավիս սիստեմ է բինձուրս։ Հասմայի ուղոս միկրոբիոլոգի դապինձուրեպիս իրի թատի միզեզեպի է ծխալմոմարագեպիս պարուեպիս դապինձուրեպա ադամիանի սակմիանովի շետեկատ ալմուկնելի սամերունով պեկալուրի նախմարից գլեպիտ, ասև է ընձխովալուրի էկսկրեմենտ էպիտ, ձիրիթատատ, ասև է շեիցրեպա կսելշի մողտես, միկրոբուլի դաբինձուրեպա մեորադի, ռոտեսած գամանածիրեպելի Սամեորնեով պեկալուրի նախմարից գլեպիս գարդա, դաբինձուրեպիս միզեզի շեսածլուած գլիս գրապիկիտ միծոտեպած կաղտես։ Սղլիս շեցղատի շեմտխովաշի ատգիլի շելիվա կոնդես ունկուր շեցովաս ծնևիս տացամիս կամո տաղտեպա մեորադի դաբինձուրեպը։ Սակարտոլոշի շեսցավլիլից խալի վելազեղ շիրատ, սայրտո կոլի փորմե բիտադա նացլավիս չխիրիտա դաբինձուրեպուլի։ Նացլավիս չխիրի ձիրիտադատ ադամիան էպիսադը ծխովելեպիս պեկալի եպտան էրթատ գամոյի խոպադած խալշի խտեպա։ Ճանտելուբիս մսոպլի օրգանիզացիիս մխարդաճերից չատարեպուլի կուլևիս միխեդույթ, մակալիտետ մարնի ուշի շեմոցմեպուլից գլիս սինջեպիս 79%-ի նացլավիս չխիրի աղմոչնդա։ Հոլո դուշեցի դարուղևա 80%-ի շեմտխովաշի դա պիքսիրդա։
Gia Kamkamidze medicinis mecnierebata doktoria. Daushvebelia, rom iqos ai natslavis chiris bakteriebi iqos sasmel tsqalshi, rodesats aghmochenili aseti shemtkhova unda iqos dauqonebli ghonizdeba miqebuli, imtor es nishnavs ro ara martom ami natslavis chiris arsebobas ik, aramet potentsiurat upro mishnelovani da mzime davadebis gaunchvebis arsebobas. Sursati eronuli saagentos mier shemotsmebul tsqalshi esherikhia koltan igive natslavis chkhirtan ertad khshiria fekaluri streptokokis arsebobis shemtkhovebits 2014 tslis agustos monatsemebit sursati eronulma saagentom skavsi 30 shemtkhova daafiksira შეიძლება ადგილი კონდეს წყლის დაბინძურებას ინდიკატორული მიკროორგანიზმების მიხედვით, მაგრამ დაავადება არ განვითარდეს, მაგრამ ინდიკატორული მიკროორგანიზმების მიხედვით წყლის დაბინძურება მიუთითებს იმაზე, რომ გაზრდილია რისკი წყლის ფაქტორით გამოწვეული ინფექციური პარაზიტული ვირუსოლოგიური ვირუსული დაავადებების განვითარების, ანუ რისკია გაზრდილი. მიკრობიოლოგიური დაბინძურება იწევს ინფექციური დაავადებების განვითარებას, როგორც არის შიგელოზი, ქოლერა, მუცლის ტიფი, სხვადასხვა დიარეით მიმდინარე დაავადებები. Microbiologiuri dabinzurebis aghmopkhuris ert-erti qvelaze martivi gza tsqlis daklorva. Daklorva ar khteba, radgan tlianad tsqalmaragebis sistema aris munitsipalitetis balanse. Amas unda shesabamisi spetsialisti, amas unda shesabamisi gamotsdileba tsodna, rom ar mokhtes raime uzustoba shetsdomebi da amit raime fatalur zedegits ar dadges. Amitom jerjerobit chveten eset shesdlebloba ar aris. Minimaluri daklorva da filtratsia autselebel minimums tsarmoadges nebismier. Sva shemtkhovashi aseti tsqali არ არის დასალევად მიზანშეწონილი. გადაცემის მომზადებისას სტუდია მონიტორის გადამღები ჯგუფი ჩასული იყო ყაზბეგში, ვანში, სამტრედიასა და გორში. წყალს არც ერთი ზემოთ ჩამოთვლილი მუნიციპალიტეტის სოფლებში არ ქლორავდნენ. ნანა გაბრიაძის თქმით, მათი კვლევის მიხედვით, იმ შემთხვევაშიც, როცა წყალი იქლორებოდა, დაქლორვის პროცესი დადგენილ წესებს არ შეესაბამებოდა. სადაც ხდებოდა დაქლორვა, ზოგ შემთხვევაში, არცერთ შემთხვევაში არ იყო ნორმალურად. ესე იგი, ან იყო მეტი რაოდენობა გადამეტებული, ან იყო ცოტა. საქართველოში ქიმიური დაბინძურებები ხშირი არ არის, თუმცა გორში სოფელ ნაწრეთში ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა წყლის ქიმიური დაბინძურების ფაქტად მიაკვლია. სოფელ ნაწრეთში დამონტაჟებული ორიონკანით 500-მდე სოფლის მაცხოვრებელი სარგებლობს. შემოვიდა ჩვენთან არასამთავრობო USAID-ი ნოუს პროექტით, უნდა განხორციელებული იყო აი ამ აღნიშნული წყლის სათავე ნაგებობის მოწყობა, ვინაიდან მოდიოდა მზრიე წყალი დაბინძურებული, გაიგზავნა თბილისში ლაბორატორიაში, გამას ლაბორატორიაში. მოგვივიდა იქიდან პასუხი, რომ ეს წყალი არის დაბინძურებული ქიმიური ელემენტებით, ანუ არის ტექნიკური წყალი, დასასმელად არ არის ვარგისი. ლაბორატორიული კვლევის მიხედვით წყალში გადამეტებულია სულფატების რაოდენობა, ხოლო ნიტრატების რაოდენობა თითქმის ორჯერ აღემატება დასაშვებ ზღვარს. ესე იგი, ორგანიზმში ხდება ჟანგბადის შიმშილი, ანუ ჰიპოქსია ქვია ამას, რაც იწვევს მეტად რთულ მოვლენებს და მეტად რთულ ცვლილებებს ორგანიზმში, იმიტომ რომ ნივთიერება და ცვლის პროცესები ირღვევა და ასე შემდეგ და ცხოველმყოფელობა დათგუნულია. აქ არის საერთო სისტემა, მოდუნება, ცენტრალურ ნერვულ სისტემაზე მოქმედებს, მოქმედებს გულ-სისხლძარღვთა სისტემაზე, მაგრამ თუ ეს 50%-მდე მეტია, უკვე ორგანიზმი ვეღარ უძლებს ამდენ ჰიპოქსიას, ჟანგბადის ნაკლებობას და შეიძლება განვითარდეს სიკვდილი. ნაწრეთის მოსახლეობამ იცის, რომ წყალი დაბინძურებულია და დალევას სასურველი არ არის. და ზაფხულში კიდე არის ხომ მომენტები, რომ ვედროს რო დაუკავ წვრილი მატლებიც რომ მოყვება, ის რეზერვუარი რაც არის ჩაგდებული, პარღისო რა, წვალება და ფულის კაპიტალი რო ჩადო ამ წყალში, რომ ხალხმა ისარგებლოს ნამდვილად არა. მაგრამ მაინც რა. მაინცა მეტი რა გზა. შეიძლება მე ნაღვლის ოპერაცია უკვე მაქვს გაკეთებული, როცა რამდენი წლის ვიყავი? 25 წლისა რო ამლა შეწყლებით ესა. მთელი მეტი წილი ჩვენი სოფლის ახალგაზრდობა
ნაღვლითარი დაავადეთ. ფლექსოვანი ბიჭები ხარ, ფიზიკური საპირეოა. ხაც ვერ ალერგი. ვერ ვაგინებ ამ წას ხილო, ორიდან ამოვაქცევი. ეს იმოქცა ვერ ვაგინებ ამ წას. მექნია, მე ახლა 69 წლის ხალი ვარ, მე რა წინდა გაწლება. სპეციალისტების თქმით, იმისთვის რომ ზუსტად გაიგო რამდენად დაბინძურებულია წყალი, ან რა არის დაბინძურების წყარო, ნიმუშების აღება პერმანენტულად უნდა ხდებოდეს. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ერთჯერადი კვლევით, ერთჯერადი ანალიზით რისკის შეფასება ძალიან რთულია. ამისთვის არის საჭირო რუტინული მონიტორინგის ჩატარება და ამასთანავე სეზონური კვლევა წყლის ხარისხის. თუმცა სურსათის ეროვნულმა სააგენტომ წელს სეზონური კვლევის ჩატარება ვერ მოახერხა, რადგან ლაბორატორია დროულად ვერ შეარჩია. მე თქვენი შენიშნათ მესმის და სასწაულით ლოგიკური არის გამომდინარე იქიდან, რომ არსებული კანონის შესრულების შესახებ გამომდინარე ნებისმიერი საჯარო სამსახურმა ნებისმიერი მომსახურების შესრულება უნდა მოხდინოს ტენდერის საფუძვლებზე და ტენდერს აქვს თავისი პირობები. ამ შემთხვევაში მოხდა ტენდერის პირობების, ასე ვთქვათ, ანუ ვერ დააკმაყოფილა პრეტენდენტმა ლაბორატორიებმა ტენდერის პირობები, მოხდა ხელახლა გამოცხადება ტენდერების და ამიტომ გადაიწია, ასე ვთქვათ, ამ კვლევების დაწყება ცოტა მოგვიანებით. თუმცა როგორც აღნიშნეთ, აქტუალური სასმელი წყლის კვლევის კუთხით სასმელი წყალი წლის თბილ პერიოდში უფრო არის. სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ წყლის ხარისხის კვლევისთვის წინა წლებში გაწეული ხარჯები მიზერული იყო და ლაბორატორიული კვლევები მთელ საქართველოს არ მოიცავდა. 2012 წელს ლაბორატორიული კვლევებისთვის 10200 ლარი იყო გამოყოფილი და მთელი საქართველოს მასშტაბით მხოლოდ 75 წლის ნიმუში გამოიკვლიეს. 2013 წელს 37500 ლარი დაიხარჯა და 193 ლაბორატორიული ანალიზი გაკეთდა. ხოლო 2014 წელს ლაბორატორიული კვლევებისთვის გამოყოფილი თანხის რაოდენობა 240000 ლარამდე გაიზარდა. მე ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა ჩვენ უნდა გავზრდით კვლევების რაოდენობას, თუმცა ეს რაოდენობის გაზრდა თვითონ ავტომატურად შედეგს არ მოგცემს, თუ არ იქნა გატარებული შესაბამისი რეაგირებები. პრობლემის სისტემური მიდგომის აუცილებლობაზე საუბრობენ ინფრასტრუქტურის სამინისტროში. თუმცა ის, რომ მუნიციპალიტეტებს ამ ეტაპზე პრობლემის მოგვარების შესაძლებლობა არ აქვთ, თავადაც ადასტურებენ. რაც მე ჩამოთვალე, ესე ვთქვათ, კომპლექსური პროექტების განხორციელება წყალმარაგების ინფრასტრუქტურის მშენებლობისთვის და გაუმჯობესების კუთხით ამ დაფინანსების ფარგლებში რთულია და ფაქტიურად შეუძლებელი არის და ისინიც ამ წყალმარაგებას თუ ასახელებენ პრიორიტეტად, იმაში კიდევ პრიორიტეტს ნახულობენ, რომ როგორ შეიძლება ფიზიკურად წყალი მიიღონ, ელემენტარულად გასმელი წყალი. აქ არ არის საუბარი 24 საათზე და აქ არ არის საუბარი მის ხარისხის გაუმჯობესებაზე, იმიტომ რომ ამაში ძალიან დიდი თანხები და უამრავი რესურსები არის საჭირო. იგივე მუშახელის კუთხით, იგივე კვალიფიციური კადრების კუთხით, ტექნიკის კუთხით და ასე შემდეგ. მანამ სანამ სახელმწიფოში პრობლემების მოგვარების კონკრეტული სტრატეგია არ არსებობს, ხალხი ჯანმრთელობისთვის საშიშს წყალსაც.